ზაზა ბაბუა და მოლაპარაკე ზუთხი. ზაფხულის მზე ჩასასვლელად ემზადებოდა. პატარა ნაზი ზაზა ბაბუას მუხლებზე იჯდა. ზაზა ბაბუა ყოველ საღამოს ახალ ამბავს უყვებოდა ნაზს. ზაზა ბაბუა მოხსნიდა ამბების გუდას თავს და რას არ უამბობდა დიდ თვალება ნაზის, ვაზის გაშენების ამბავს, როგორ გადაურჩა დიდ ზვავს, მთებიდან დიდ გროვად წამოსულ თოვლს, აფრიკაში მოგზაურობის დროს აქლემთან და პატარა კოზაკთან შეხვედრის ამბავიც არ ავიწყდებოდა. მზეს ძალიან უყვარდა ზაზა ბაბუა და მზიაბებო. ყოველ საღამოს შეიჭყიტებოდა მათ ფანჯარაში. მზე ნაზისთან ერთად ისმენდა ზაზა ბაბუას მოყოლილ ამბავს ზუთხზე. ზუთხი ბევრ მდინარეში, ზღვასა და ოკეანეში ბინადრობს. აქვთ მეტნაკლებად წაგრძელებული დინგი. უკბილოები არიან. პირთან 4 ულვაში აქვთ. ჩვენს შავ ზღვასა და რიონშიც არიან. დაიწყო ამბის მოყოლა ზაზა ბაბუამ. ერთ დღეს ავიღე ჩემი ანკესი, პატარა საცლი და სათევზაოდ წავედი რიონზე. რიონი მდინარეა დასავლეთ საქართველოში. ჩავკიდი ანკესი და გავიტრუნე. ველოდე დიდხანს. ის იყო წამოსვლას ვაპირებდი, რომ ანკესის ტივტივა ათამაშდა და ჩაიძირა. წამოვხტი და ამოვითრიე. ამოვითრიე და ზუთხი არ ამოჰყვა. გამიხარდა. ვინატრე ნეტა მზიაბებო და ნაზიკო აქ იყვნენ მეთქი. საოცრება მოხდა. თევზმა ენა ამოიდგა და მითხრა: გამიშვი ზაზა ბაბუ, მე ზუთხის იშვიათი სახეობა ვარ. შავი ზღვიდან აქ ამოვედი ქვირითის დასადებად. მინდა ჩემი ჯიში და მოდგმა გავამრავლო. 10-15 წლის რომ გავხდები, ხიზილალით გაგიმასპინძლდებიო. ენა მუცელში ჩამივარდა. ავდექი და გავუშვი. გამრავდი, გაიხარე, ავსე ჩვენი მდინარე და ზღვა შენი ნაშიერით მეთქი. მადლობა გადამიხადა. კუდი მოიქნია და მდინარეში გაუჩინარდა. ავიღე სათლი და უკან ცარიელი წამოვედი. დაასრულა ამბავი ზაზა ბაბუამ. ამ ამბის შემდეგ ზაფხულის მზემ აიკრიფა სხივები. დაღამდა. ტკბილად ჩაეძინა ნაზიკოს ზაზა ბაბუას მუხლებზე. ნაზი ფრთხილად ჩააწვინეს თავის საწოლში მზიაბებომ და ზაზა ბაბუამ. ნაზი ტკბილ სიზმარში ხედავდა მეგობარ ზუთხს, სხვადასხვა თევზს, კუზიან აქლემებს. პატარა კოზაკზე შემომჯდარი უდაბნოში მოგზაურობდა. მოგზაურობდა ნაზი და ქვეყანაზე არაფრის ეშინოდა, რადგან დიდი მზე, ასეთი კეთილი ზაზა ბაბუა და მზრუნველი მზიაბებია მასთან იყვნენ.